You don't know who I am. You'll never see me coming. Question, where is Tony Stark? Things are different now. I have to protect the one thing that I can't live without. That's you. Mr. Stark. Today is the first day of what's left of your life. Do you want an empty life or a meaningful death? კაცრად გავივლი. კოკო ხო არ გინდა? არა, არა, ბრატ. კოკა-კოლა თუ დაჭირდება, არა პრობლემაა. აა. გუშინ რა. მიბზანდით, მოდი შენ რა წოხი არ დამაქცევინოთ. ვაიმე, ვისა სათვალეები დაგვრჩა დათოიე. რა სათვალე? მიდი რა, გადი შემოიტანე. მე ის სახსაგებია. ჩემები არ მოვიდა. ერთი თქვენ, ვაიმე. ერთი თქვენი პატარისთვის. ეს რა? არ გავიგე. აი ჩემი პატარისთვის და რა ის მადლობას აქვს შენ. ესე ძალიან არასწორად მიყურებ, ჩემო და არ შეიძლება მას დაუბრუნე ეს სათვალე რა თმინდა, ჯერ რა თმინდა მე სათვალე ამის სათვალე როგორ არ გინდა, გაიგე. არ ვიყავე მე ვაგზალზე დღეს გასული? მერე ვაგზალზე. მერე სერიოზული ტრიდერეიბანებია ვაგზე. ძალიან მაგარი. კაროჩე რო გეიკეთებ, იმენა ჩემში ხარ, იმ რო გიყურებ ხო? რო გევიკეთებ და გიყურებ, იმენა ჩემში ხარ, იმ ძალიან მაგარი სათვალეებია, მართლა გეუბნები, რა. აგერა მაქვს ვაფშე წამოღებული. აუ, ძალიან მაგარი სათვალეა. მიკითხე თუ არა მაგარი. ბავშვი ხარ, აბა რა ხარ? ადრე რა ის პროსტო სად მომიყვანე? მულტფილმზე მომიყვანე, რამე ფილმზე მაინც დაგეპატიჟებინა და სერიოზული დრამისთვის გვეყურებინა რა. მე ისა ვერ გესავსდიო, ახლა მე დიკაპრიოს და იმგეს ფილმი რო ის იქნება. იყო მულტფილმი და მივყიდე მულტფილმის ბილეთები. მე არაფერი შენ არ იცი რა. პოპკორნი მაინც მოგეტანა, ყველა ჭამს გავერთობოდით მაინც. შენ საერთოდ მე არ მიცნობ თუ რა გინდა ვერ გევიგე. არ იცი რომ პოპკორნს მე არ ვჭამ? ხო იცი რომ არ ვჭამ, იმიტომ რომ მაფრენიებს და მაგიჟებს და რა თმინდა ახლა პოპკორნი მერე ვიჭრები ჭკუიდან შარი მინდა ახლა. ჩემია უფრო მშვიდად და იმათ იყო. ვაფშე ახლა რაღაცა კითხვა მინდა რომ დაგისვა, შეიძლება არა ახლა ამ სიტუაციასთან სწორი, მაგრამ მომისმინე შენ შეყვარებული ყოლია ვაფშე ჩემამდე და ურთიერთობაში ყოფილ ხარ ვინმესთან? კი, შეყვარებული მყოლია. ერთხელ მყავდა. ერთხელ ყავდა? მერე რანაირი ურთიერთობა ქონდა? რანაირი და ჩვეულებრივი, რანაირი ურთიერთობა. ჩვეულებრივი გასაგებია, მაგრამ მაინც ახლა რანაირად იყავით ერთმანეთთან? ნუ რა ვიცი, ახლოს ვიყავით რა. ხო, თვითონ ურთიერთობაში რანაირად იყავით ახლოს თუ შორს რა? ურთიერთობაში რა ვიცი, ნუ ერთხელ ხელი გადამხვია რა. მეც მთელი ურთიერთობის განმავლობაში ერთხელ გადამხვია ხელი? აუ, შენ რა ფერი ქუთაისური ყოფილხარ, გოგო. იმენა ქუთაისური ტიპის გოგო ყოფილხარ. აუ, წესიერად ილაპარაკე რა. ამ გამიხარდა ახლა და გამესწოდა არა, მაგი ცუდი აია, სიმ. კაი, ფილმი იწყება მე მგონი ახლა და ვსო დაიწყება ეხა მალე. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. იმას ქენი რა, ეხლა ხელი გადამხვიე. ე, მაცადე ერთი წამი. აუ, გადამხვიე ხელი, ან მომეფერე რაღაცა მაცადე ერთი წუთი, რა მოგეფერო, იმენა ფილმში ვარ შესული, მე იცი ერთი წამი მაგარი საინტერესო. გაკოცე მაინც. რა დროს კოცნა არის, შეხედე, ახლა არის კვანძი, ახლა მთავარ ეგი უნდა დეიჭირო ფილმში. ე ბიჭო, მონსტრების ყურებას არ ჯობია, აგერ შხვართელად ბოლოს მაკოცო? რა რა ფერს? გამიზნდი ბავშვი, ისე? რასი არ ჯობია? დამანებე თავი რა, არაფერი შენ არ იცი რა. ერთი წუთი, მაცადე, იქნება და რაღაცა მეც მაქვს, რა თქმა უნდა, საინტერესო. მომეცი თითები. რა გინდა ჩემ? არა, ხე, ბეჭედი უნდა მოხ. ეგ არის ბეჭედი. ეგ არის ჩემი ვაფშე გვარის და ძალიან მნიშვნელოვანი ბეჭედი. ეგ არის ჩემი გვარის მთილისმა ბეჭედი რა. ახლა შეხედე, მოგიყვები ამ ბეჭედის ისტორიას. ეს ბეჭედი მე მოვპარე მამაჩემს. მამაჩემმა მოპარა მამამისს. იმის მამამ მოპარა მამამისს და ვაფშე ყველაზე მაგარი. იმის მამამ. ხო. ისე მოპარა მამამისს, ვაფშე კვალი დეიკარგა, გეიგე? ვაფშე კვალი არ არის. არ ვიცით არავინ, აი ეგეა მთავარი მაგ ბეჭედში. გალამაზია, მადლობა. კაროჩე ახ ფილმს რო უყურებ, მაგარი იდეა დამებადა ერთი. შენი ძმა უნდა თამაშობდეს. ამ ფილმში უნდა თამაშობდეს იმენა შენი ძმა. ჩემი ძმა? ჩემ ძმას ამ ფილმში რა უნდა გაგიჟდი? გეტყვი ახლა შეხედე. ეგრე სამთავიანი კაცი ხო არის? ხო. ლოკო კინა ხო არ? ხო, მერე? შენი ძმა პიტალო. სამი, ეგენი სამივე. ძალიან რა მაგარი პიტალო ბიჭო, რამდენჯერ გითხარი ჩემ ძმაზე ეგრე ნუ ამბობ მეთქი. ა, მითხარი. რა წაიღე ტვინი რა. და არ გევითვალისწინე მე? ხო, არ გევითვალისწინე. აი ეს ბიჭო! ვისი ის არისო? ალო! კორპორატიული ქეიფი კი არა და. ხო! თეატრში ვარ, თეატრში! თეატრია. კი, თუ კინო. ბიჭო, თეატრი ეს თუ კინო? კინოთეატრი უთხარი. ორივე. დაჯექი და. ხო. დაგირეკავ, მერე არ მესმის. მაგ დამზადით რა თქვენ? აქ ჩამოვჯდები, ნუ რას უგაცრავ? ხო არ მოგაწევს ვთქვათ, მოტოტო თითები ბოდიში. აი გაწყნო. შვილი, აიღე ეს ერთი რა. ეს ერთი რა ორი. რა ხდებოდა? რა მულტიაში გადის? რა გადის? ბოდიში, რა გადის, ხო არ იცი? რა ვიცი მე რაცხა კვარჩხების კორპორაციაო თუ რაცხა დაკვარჩხულების სასტავიო თუ რაღაცა მერე მე ეს უცხოელია ბოდიში რა. ხო არ იცით რა ხდება? მონსტრების უნივერსიტეტი, ესე ქვია? მონსტრების უნივერსიტეტი? შეხედე შენ? ეს საბავშვო ამბავია, სტუდენტური ამბავია, ესე იგი ეს უნივერსიტეტის კერძოა? არ ვიცი. თუ სახელმწიფოა? არ ვიცი. მონსტრების უნივერსიტეტი. აქ ეხლა რა გამოდის? შენ ბიჭო. აქაც ბიძინა ნიშნავს თვითონ რექტორებს? ეგ მიხდი იმოს? იმოს თუ მიხდი? კაი, აა. ბოდიში შვილო. კაია, კაია. შენ ეს მონსტრების ისაო უნივერსიტეტიო, ხო? აქ უნდა წამოგეყვანა? ჩემი სიდედრი და მაგათი ისა, სანათესაო, კაცო. სიდედრი და სანათესაო რა შუაში? ბოლო ორი მსხარე, კაცო, იქ მაგათზეა ეს ფურთვილი, აბა მონსტრებიო. აა ისე ეს 3D მაგარია, 3D. მეც არა ვთქვი, კაცო, რატო ვერ ხედა? 3D არის რა უღავი სათვალე? არ გამოართვი შენი ბრალია. იყოს ჩანს ისე კაცო. მე 3D არის მაგარი. აი რაღაცა მოღრუბა. ცოცხალი ჩანს მონსტრები. ესე საინტერესო პერსონაჟებია ძალიან. კაია, კი. ეს ორთავიანი ის მაგალითად, ხო ის შენი ცოლის ძმას არ გავს? ვინ გავს ბიჭო, ჩემ ცოლის ძმა? ის ცალთვალაროა. ჩემ ცოლის ძმას რატო გავს? ბიჭო, ცალი შენი ცოლის ძმაც ცალთვალა და თან მაგარი კვერცხია და მაგარი კვერცხია. ეს როდის დავლია ეს? ო, შენი ისა მომისმინე დასალევის ამბავს რო ბიჭო, მე რა მაინტერესებს? რატო იღებთ თქვენ მეგობარო? ძალიან სასაცილოა? შვილები და მეწყო რაღაც. რატო იღიმით მეგობარო თქვენ? ძალიან სასაცილოა? სათვალა კვერცხს რო დაცინი. მისი გაჭირვება არ ეყოფა იმას. როგორც შეიძლება ბუნებრივ ნაკლზე დაცინო ადამიანი. არა, ოჯახში ხო. რა თაობა იზრდება? არ არის თქვენ. კაცო, მე იმას ვფიქრობ, ეს მონსტრების როგორ ვთქვი, უნივერსიტეტიო, ხო? უნივერსიტეტი. ისაო, კაცო, მე თუ გიწის უნივერსიტეტს ისა წართვეს ავტორიზაცია და მონსტრების იმას მიცე? უზრა! შენ ბეზუქიზე ნაკლები მონსტრი გონია. რა ჩავიჟინე. რა გიხდა გულის შენ? ბიჭო, რაღაცა სასმელი გისაქენი. სასმელი ვინ შემოგატანიებს აქ? რა ტექნიკურად. მერე ბავშვი რო იდგა ჩვენ წინ იმას ჩავუსხი წვენში. გაუვლია და გოგო? შემოვა და აბა ხრისტალე თვალით მონსტრებია და სახლი რო გავუძახე ის ბავშვი. მოვა, აგერ მოხარ. გააგზავნი აგერ. მოდი, მოდი, მოდი. სად არის ბიჭო დასალევი რომ მოგეცი მე ეს წვენი და ენა. სად არის წვენი და ეს რომ მოგეცი? რა წვენი და რა რაღაცა მელაპარაკები, რა გინდა? ეს რაღა მიკაჩება რაღაცა დალევ რა გიჩე. ამას დაულევია, ეი შვილო რა უყევი? სად არის შვილო მოგეცი დასალევ კაცო? დღეზე არაყი და წვენი რომ მოგეცი სად არის კაცო? რომელი არაყი და წვენი მომეცი? ეს შემზებედი ლოცია ვინ არის ესე? ამას გამწიწკნი ახლა შუაზე კაცო. სად არის? რას გამწიწკნი? შენვე თვალში ხო არ გეპატარავები? აი მე მელაპარაკებ. ბაჭები არ გინდა ახლა შენ მომისმინე შვილო, არ გინდა ამას ახლა არ გინდა შენ ხარ არ გინდა არ გინდა არ არ გინდა მე დაველაპარაკებ გამოდი შენ შვილო გამოდი არ გინდა გიჩივლებს ხელი არ დაარტყა ბაჭო რა იცი რა, იქეთ იჩხუბენ, რა ვიღავ. გადი შენ შვილო იქეთ იჩხუბენ რა, გეიცი. გამოდი შვილო შენ სად მიგა? სად? შენ ვინ არის ეგ ბავშვი რა უნდა, რას ხვარცა? რა ვიცი. სად წავიდა კაცი? აი მე რას აკეთებ? ერთი წამი დაყურები და თუ შეიძლება. რა უბედურება. რა ყველა გაიქცა? აუ ძლივს არ დაიცალა ბაით ის იმა. რა ბაით შენ ნორმალური ხარ? დაიცალა, მე დავჭი, მე სად წადი ერთი წამი. ჩემი ძმა, ჩაახვრე ერთი შუქი. ჩაახვრე შუქი, ჩემ მოსს უნდა მე ვეფერო და განახე მე შენ მონსტრების უნივერსიტეტს. შენ ვერა ხარ ცოტა წამოდი აქ. ეს ერთი ჯოქი, მოდი აგე და რა დამანებე თავი, ხალი გამიშვი! აუ კატასავითაა, სიმონ თუ შეძვა რაღაცა ხო ვეღარ გამოვა და ვეღარ იპოვ. მე.